შენთვის რომელია ყველაზე მაგარი ნარკოტიკი? მაინც და მაინც ნარკოტიკებს არ ვგულისხმობ. ეს არის ლაპარაკი, გზა და სექსი. ყველაზე რთული ლექსი, რომელი გახსენდება? სხვისი დაწერილი, რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს არის ელიოტის პოემები და რილკეს დუინური ელეგიები. აი, ყველაზე გენიალური და მარტივი სტროფი, სტრიქონი. ალბათ ნისლი ფიქრია მთების. სექსუალური ლექსი რომელია გამორჩეულად? სექსუალური ლექსი ჩემთვის არ არის ეს ეგრეთ წოდებული ეროტიკული პოეზია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში წინასწარ განზრახულ მოტივებს არა აქვთ ხოლმე შესაბამისი დასასრული. ამიტომაც სექსი ხანდახან პოეზიაში ირიბად უფრო ვლინდება ხოლმე და იგივე ვაჟა-ფშაველასთან გამოღმით მე ვარ გაღმით შენ, ალბათ გაცილებით სექსუალურია, ვიდრე ვთქვათ საკმაოდ პატივსაცემი კაცის, მაგრამ მაინც მე მგონი ზედმეტად მანერული გრიგოლ რობაქიძის ეროტიკული ტექსტები.